საღამომში დობის მოგესალმებით ყველას 17:07 შესრულდა სრულიად საქართველოში დღეს 4 შაბათია და ეთერში გადაცემა გზა ჯვარედინი დღეს მე და ვენგოლო მთაძე ერთობლივად წარუძღვებით ჩვენს ტრადიციულ გადაცემას გზა ჯვარედინი ფსიქოლოგი ეზოთერიკოსი ნუმეროლოგი ასეთ საინტერესო ადამიანი ყავს დღეს და აქვე ანზო როდიშარიასაც თავისთავად ჩვენი ეთერიდან მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით შემდეგი ცემისთვის უკვე დაგვიბრუნდება. მოგესალმებით, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელებს და მინდა წინასწარ უთხრა, რომ ძალიან საინტერესო და ადამიანისთვის ახალ თემებზე გვექნება საუბარი, რა ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ყველა თემა, რასაც საუბრობთ, ხო, ჩვენ გვეხება ისე. ჩვენ შეგვიძლია რაღაც ვისწავლოთ აგრედან, გამოცდილება მივიღოთ, დავაკვირდეთ. იქნებ ესე ჯობია. და სამისად ეს, რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული რომ ძალიან ბევრი ჩვენი მსმენელის და მაყურებლის ცხოვრების ხარის ცოტა უფრო მეტად გაზრდის. კი, მეც ეს ვფიქრობ, გამოგვადგება თავისთავად ცხოვრების გზაზე, მთავარია რომ გავითვალისწინოთ, ვისწავლოთ ეს ყველაფერი და ყოველთვის აღვნიშნავ ხოლმე ჩვენი გადაცემის განმავლობაში, რომ გზა ჯვარედინი არის ძალიან საჭირო გადაცემა FM სივრცეში, ასე ვიტყოდი მე ყოველ 4 შაბათს და მადლობა ჩვენს მსმენელს, დასტურიც არის, იმიტომ რომ ზე რეიტინგული გადაცემა არის და მსმენელი ირჩევს რას უსმინოს და რადგანაც უსმენს ამ გადაცემას, გისმენთ თქვენ ბატონ ანზორს და იმ კარგ ადამიანებს, ვინც ამ რადიოში მუშაობთ, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგზე მეტყოლებს. დღეს საკმაოდ საინტერესო თემა გვაქვს თან. მე ჩვენს რადიო მსმენელებს პირველ რიგში შევახსენებ, რომ თქვენ შეგიძლიათ იაქტიუროთ თელი გადაცემის განმავლობაში, დაგვირეკოთ როგორც ყოველთვის დღევანდელ დღესაც ტელეფონის ნომერზე 2017 47 47, ასევე შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინებები ჩვენს Viber ნომერზე 5986 96 7000 და ჩვენი Facebook გვერდი რადიო არ დაიდარდო ვენგოლონთაძე გესტუმრა და რაც შეხება აი დღევანდელ თემას უფრო რო გავშალოთ. ესეთი თემები აბირჩიეთ, რომ ადამიანებს ხშირად გვაწუხებს შიშები, ჩვენ დაუნებურად სოციალური შიშები, რომ მე არ გამომივა ეს. მე ამას ვერ შევძლებ. და არის რომ გავრისკო ალბათ, ხო? და შესაბამისად აი ამ დროს ძალიან ჩვენი ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი შეიძლება ხელიდან გაგვისხლდეს. უბრალოდ იმიტომ, რომ ჩვენ ვერ შევძელით, შეგვეშინდა იმ მომენტში, ვერ გავაკეთეთ. აი ხშირად არის ჩვენ საზოგადოებაში, რომ აი ერთხელ ყოველას ეძლევა შანსი. და აბუთუ ერთხელ როდის მოდის? აი როგორ უნდა მიხდეს? ის ერთხელ მერწმუნეთ, რომ ყოველ დღე მოდის. ყოველ დღე მოდის, ის შესაძლებელია, რომ ცოტა რაღაცა მაინც უკეთესობისკენ შევცვალოთ ჩვენს ცხოვრებაში. და ნახეთ როგორ არის სამყაროში ცოტა პროგრესი. აი დღეს კარგი რაღაც გავაკეთე საკუთარი თავისთვის. მაგალითად, დღეს უთხარი ჩემთავს, რომ მე აღარ მეშინია, მე შემდეგზე ვწდი. ეს დაგროვდა მეორე დღეს, მესამე დღეს, იგივე ეს როცა ვაკეთებ, შემდეგ სამყარო უფრო გამზადებს ბევრად უფრო მასშტაბური გეგმისთვის. ნახეთ როგორი საინტერესო რაღაცა, ჩვენი სამყარო გამოარჩევს ადამიანებს კონკრეტული საქმისთვის. და როგორ უნდა მიხვდეს სამყარო ჩვენი, ასე ვთქვათ, თუნდაც სხვა ადამიანები, რომ ჩვენ მზად ვართ ამ ყველაფრისთვის. ჩვენ ამას ვამტკიცებთ ყოველდღიურად. თუ შენ ხარ შეუპოვარი, მიზანსწრაფული, გონიერი, იცავ იმ პრინციპებს, რაც ეზოთერიკაშია და არა მარტო, ხო, მაშინ სამყარო შენ გირჩევს, რომ შეასრულო ძალიან დიდი საქმეები. აი იგივე მომენტი და იგივე კითხვები ყოველთვის ჩნდება ხოლმე და ჩვენი გადაცემის განმავლობაშიც ბევრი იგზავნება ემიგრაციაში წასვლასთან დაკავშირებით. ეს ხომ საკუთრივად რთული გადასადგმელი ნაბიჯია, როცა ადამიანი თქვა და ყველაფერს ტოვებს, ნუ რა თქმა უნდა, თავისი უკეთესობისთვის და თავისი მაგრამ აი ამ შემთხვევაში ეს შიშები, ეს ყველაფერი უნდა დაძლიოს და უნდა წავიდეს და უნდა გააკეთოს, უნდა გარისკოს. ნახეთ როგორი საინტერესო მომენტია, ხშირად ადამიანი როდესაც ემიგრაციაში მიდის, მაშინ ყველაზე მეტად აფასებს საკუთარ ქვეყანას, მაშინ ყველაზე მეტად აფასებს აი რა აკლია, რა ჭირდება. იქ შეიძლება ის რეალიზდეს ფინანსურად, კარიერულად, მაგრამ აუცილებლად ხვდება, რომ რაღაცა დამრჩა. და ეს რაღაცა დამრჩაც აუცილებელია მის ცხოვრებისეულ ეტაპზე, რომ გარკვეულწილად რაღაც ეტაპზე მაინც დაბრუნდეს. აიღოს ის თავისი, აქ მას საგვარეულო ყავს, აქ მას ის ადამიანები ყავს.
აქ ის მიწა სადაც იშვა. შესაბამისად ეს ენერგია მას ჭირდება. ჭირდება რომ პერიოდულად აინაზღაუროს ხოლმე, შეივსოს ამ უხტით და მერე ისევ გავიდეს ქვეყნიდან. რა თქმა უნდა, ეხა ეს შიში რომ აი წავიდე არ წავიდე, იქ გამიმართლება. გამიმართლება, მაგრამ ბევრი კითხვა არის ხოლმე. ავიღებ საბუთს, რა ვიღებ, არ ღირს წასვლა, ღირს წელს წასვლა და ასე შემდეგ. არიან ადამიანები, რომელთა პირად დაბადების მონაცემებში ნაკლებად სასურველია რომ გაემგზავრონ, იმიტომ რომ მათი კარმა, მათი ამოცანები წლება საქართველოში, მაგრამ არიან ადამიანები, რომელიც თავიანთ დაბადების კოდით პირიქით უცხოეთში ბევრად უფრო მარტივად ახერხებენ რომ იპოვონ საკუთარი გზა. ამიტომ ეს საკითხი უფრო მეტად ინდივიდუალურია, მაგრამ ადამიანს რომელსაც აინტერესებს რომ აი წავიდე თუ არ წავიდე, ეს ნიშნავს რომ მასთან ძალიან ახლოს არის ეს ამბავი და აუცილებლად უნდა გამოიკვლიოს. შესაძლებელია ჩემთვის წასვლა კარგი იქნება ჩემი კარიერის. ნუ თავისთავად უნდა მიმართოს პროფესიონალს, რომ მოხდეს ეს გამოთვლა, ხო? იმიტომ რომ ესეთი გადაწყვეტილება საზღვრის გარეთ გასვლა და ქორწინება, სამსახურის შეცვლა. ესეთი გადაწყვეტილება პირდაპირ მოქმედებს ჩვენს ბედისწერაზე. ძალიან ბევრ რაღაცას ვთვლი, წარმოიდგინე, ახალ სივრცეში შევდივართ და რა თქმა უნდა, უმჯობესია რომ წინასწარ რაღაცით თავი დავიზღვიოთ, ინფორმაცია მივიღოთ და უფრო მეტად შემზადებულები ვიყოთ აი ამ პროცესებისთვის. ამიტომ ყოველთვის უმჯობესია რომ მიმართოთ იმ ადამიანებს, ვინც შეგვიძლია ამ პროცესში დავიხმარიოთ. რაც შეეხება ის სხვა შიშებზე რომ ვილაპარაკოთ, ხო? აი პირველ რიგში არ გამომივა, მეშინია რომ გავაკეთო. გამოირკვა რომ პირველ რიგში ეს შიში დაკავშირებულია მარცხის განცდასთან. ადამიანები არ გვინდა დავმარცხდეთ და სხვებმა დავინახოთ რომ ჩვენ დავმარცხდით. და ძალიან საინტერესო არის რომ იკვლევდნენ წარმატებულ ადამიანებს. აი ესეთი ძალიან ფართო მასშტაბიანი კვლევა ჩატარდა და თითქმის ეს ყველა წარმატებული ადამიანი მარცხისადმი არავითარი ნეგატიური განცდა არ ჰქონდათ. ანუ როდესაც ისინი საუბრობდნენ მარცხზე, არაფერ ცუც არ ამბობდნენ, რომ აი დავმარცხდი, წავაგე. ეს ჩვეულებრივი მომენტია თავისთავად ცხოვრების გზაზე. ისინი ამ ეს იყო გაკვეთილი. მე რო არ დავმარცხებულიყავი, ვერ მივხვდებოდი როგორ გამეკეთებინა, როგორ გამეკეთებინა უკეთესად. ამიტომ თქვენ თუ გინდათ რომ წარმატებული იყოთ მარცხის შიში, აუცილებლად უნდა დაუძლიოთ. მეორე, ხშირად არის რომ ნაბიც იმიტომ არ ვდგამთ რომ სხვების თვალით უყურებთ საკუთარ თავს. აი ის რას ფიქრობს, ის როგორ უყურებს, მე იმას ხო არ ვაწყენებ, დედა რას იტყვის, мама რას იტყვის, ის რას იტყვის. და აქ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც გვეპარება, რომ შენ თვითონ რას იტყვის საკუთარ თავს, შენ თვითონ ვინ ხარ. ამიტომ ადამიანს ხშირად უდგასა ეს სასწორზე, რომ ვის ვირჩევ საკუთარ სურვილებს თუ იმას როგორ გამოუჩნდები და კარგ ადამიანად გამოუჩნდე. ეს რა თქმა უნდა რთული პრობლემაა, გამოსაწვევი, აბა თავია საკუთარ თავთან იყო მართალი არა? სტატისტიკა აჩვენებს, რომ ის ადამიანები, ვინც საკუთარ თავს უფრო მეტად უსმენენ, საკუთარ თავს უფრო მეტად წინაყენებენ და მუშაობენ საკუთარ თავზე, ბედნიერები უფრო მეტად არიან. და ის ადამიანები, ვინც უფრო მეტად ითვალისწინებენ სხვებს, ხო, სხვებს, გარემოებებს, წესებს, ჩარჩოებს და ასე შემდეგ, მათ ყოველთვის უფრო მაღალი სტრესის მაჩვენებელი აქვს და საკუთარ თავს უფრო მეტად კიცხავენ, სჯიან და ისეთ ქმედებებს ახორციელებენ, რაც ისევ მათ აზიანებს. აი შეხოთშეს მე მაქვს ხო ეგ მომენტები, რომ რაც არ უნდა მოხდეს, თუ რაღაცა იცოდა ცრულდება, ყოველთვის საკუთარ თავს ვადანაშაულებ, რატომღაც არ მინდა რომ სხვას დავა. იქნებ მე რაღაცა შემეშალა, იქნებ მე ვერ გავუცხლი ამ ყველაფერს. ეს თლაცუდი არ არის. თლაცუდი არ არის და გეტყვით რატომ. მაგალითად არიან ადამიანები, რომელიც რაღაცა თუ წარუმატებლობა მოხდა მათ ცხოვრებაში, ყველაფერი სხვისი ბრალია. აი იქ მანქანა გაუფუჭდა იმას, იქ იმან არასწორად მიაწოდა ინფორმ, ვიღაცა ჭირდებათ რომ დააბრალო. სხვებზე გადაბრალება ალბათ სწორი არ არის. ეს არასწორია იმ თვალზე რომ ადამიანი ვერ ისწავლის და ვერ განვითარდება. მას ყოველთვის ეგონება რომ აი ვიღაცის ბრალია და არა მისი. და როცა საკუთარ თავს უფრო მიმართავ ამ მომენტს, ხო? მაგრამ დიდი დოზითაც არა. არა, რა თქმა უნდა, არა. ეს უნდა იყოს ყველაფერი არის ჩვენთვის გაკვეთილი. წარმოიდგინეთ რამ ხელა მისტიკა დავიბადეთ ამ სამყაროში. არ ვიცით, ვინ ვართ, სად ვართ, ამ ყველაფერს ვჭედავთ ჩვენ ნელ-ნელა, ვიწრთობით და ამ გამოწვთობის პროცესში თუ არ წაიქეცი, თუ არ გეტკინა, თუ არ მიხვდი როგორი არის ეს ყველაფერი, ხო, ისე განვითარება არ იქნება. განვითარება ეხა შეიძლება ზოგისთვის არის, არც იყოს მნიშვნელოვანი. აქ საკითხია რომ საკუთარ თავთან კარგად ვარ. ეს საკუთარ თავთან კარგად ვარ მოაქვს ძალიან სიღრმისეულ ცოდნას.
სწავლებას საკუთარი თავის შესახებ. აი ყოველ დღე, ყველი დღე როგორ უნდა დავიწყოთ? მაშინ რა ამ შიშებს? აფირმაციები. საერთოდ ძალიან საინტერესო მომენტია ერთი რაღაც, რომ როდესაც ვიღვიძებთ ჩვენი ცნობიერება არის მოსაზღვრე მდგომარეობაში. აი ჯერ კიდევ რომ სიზმრიდან გამოვედი, ძილბურანში ვართ, ამ დროს ყველაზე დიდი წვდომა გვაქვს ჩვენს ენერგეტიკაზე და ფსიქიკაზე. ყველაზე ეფექტურია ამ დროს რო ვთქვათ, მე ვარ ბედნიერი. მე ვარ ჯანმრთელი. ჩემი ორგანიზმი არის თვით განახლებადი სისტემა. ყველა ის აფირმაცია რაც გვინდა, მე მზად ვარ დიდი ფინანსური რესურსის მისაღებად. ის რა ცხოვრებაში ამ ეტაპზე გვჭირდება, ეს აფირმაციები აწმყო დროში ოღონდ თქვამი, მომავალში არა, მე მივიღებ, არა, არ არსებობს, მე მზად ვარ რომ მივიღო. ან მე მაქვს, ესეც შეიძლება ოღონდ და კორექცია საჭირო. აი მე ჯამრთელი ვარ, მე ბედნიერი ვარ, ეს არის ძალიან კარგი ფორმულა, რომ დილა დავიწყოთ. მე გადავლახე ჩემი შიშები, მე წარმატ მე ვმუშაობ საკუთარ შიშებზე. დილაობით, გაღვიძებისთანავე, ესეთი ფრაზების თქმა არის ყველაზე ეფექტური საშუალება იმისთვის, რომ რაღაცა შევცვალოთ ჩვენს ცხოვრებაში. და ალბათ ეს დროულად ეს ყველაფერი არ მოქმედებს, ხო? ალბათ რაღაც გარკვეული პერიოდი ჩვენ ალბათ კვირაში, ერთ კვირაში ადამიანი უკვე ნახავს ამ ყველაფრის შედეგს. ხო, აი მსგავსი SMS-ი იყო რამოდენიმე დღის წინ, იგზავნება ხოლმე მოკლედ იმზადებიან 4 შაბათისთვის და ერთ-ერთი ქალბატონი წერდა, რომ რაც არ უნდა შემართები დავიწყო დილა, მაინც ისე გამოდის, რომ ძალიან ბევრი განსაცდელი მეძლება ამ ცხოვრებაში და როგორ დავძლიო ეს ყველაფერი. თან ემიგრაციაში იყო და აი ამ შემთხვევაში რა ხდება? თუკი ადამიანი თქვა დააკეთებს, ხო იქნება ეგეც შემთხვევები? ანუ იქ უკვე სხვა საგვარეულო პრობლემასთან გვაქვს, თუ უბრალოდ რაღაცა პერიოდი უნდა დაიცადოს, უნდა იყოს შემართებით, დაიწყოს ყოველი დილასე ის რაღაცა გარკვეული რიტუალები. ამ ადამიანმა ჯობს პირველ რიგში გააცნობიოს ერთი რაღაცა. ის გარემოება, რომელშიც იმყოფება, ცუდია, კარგი არ აქვს მნიშვნელობა. ეს არის მისი ბურთიც და ეს არის მისი მოედანიც. და ამიტომ ამას არ უნდა გაექცეს. იუნგი ამბობდა ძალიან საინტერესო რაღაცას, რომ შენ ვერ შეცვლი, მანამ სანამ არ მიიღებ. ანუ ჯერ მივიღოთ რა ხდება, გავიგოთ კარგად რა ხდება ჩვენს ირგვლივ და მერე იწყება ცვლილების პროცესი. არ მოგწონს ჩვენი სამსახური? ჯერ მივიღოთ, რომ მე არ მომწონს ჩემი სამსახური, მე არ მაქვს კარგი სამსახური. ჯერ ეს ფაქტი მივიღოთ და მე ჩვენში ძალიან ბევრი ცვლილება ხორციელდება ამ დროს ქვეცნობიერად. და სამყარო ისეთი მოწყალეა, ისეთი მომართულია ჩვენ დახმარებისკენ, რომ აჩენს გზებს, რომ შენ იპოვოს სწორი გამოსავალი. ეს ნებისმიერ სიტუაციას ეხება. სხვათაშორის მე როგორც ვიცი, ერთ-ერთ გადაცემაში ჰქონდა საუბარი იგივე ემიგრაციის თემასაც, რომ შევეხედა ის, რომ თქვა იგივე შეიძლება ვიღაც სამსახური არ მოსწონს, ოჯახი, სახლი და ასე შემდეგ. მგონი ესეც ცუდია, ხო? იმიტომ რომ ის ქვეყანა, სადაც შენ აპირებ, რომ დამკვიდრდე, გაგიმართლოს სამსახური, იქნება ბიზნესი, იქნება თუ ოჯახური იდილია, ანუ არ შეიძლება რომ გაკიცხო ის მიწა, სადაც შენ იმყოფები, ხო? ესეც არ სწორი ალბათ, ხო? ნახეთ როგორი მომენტია, არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან კარგად იღებენ სხვა მიწასაც და სხვა მიწაზე კარგად შეუძლიათ, რომ მოიდგან ფეხი, ასე ვთქვათ. მაგრამ აი ეს ძალიან ინდივიდუალური სამუშაოა, რა. ადამიანს არა აქვს მნიშვნელობა, პრობლემა იქნება თუ რა იქნება, აქვს ჩაკეტილი წრეებს ქმის ხოლმე. აი მარტივი მაგალითი, დიდი ბაბუა ალკოჰოლზე იყო მინჯაჭული და მუდმივად სვამდა. აუცილებლად ეს ენერგია კი არსად არ დაიკარგა. რომელიღაცა მისი გვარის წევრი აუცილებლად აიღებს ამ ყველაფერს. იმიტომ რომ ეს ენერგია არ იკარგება და პირიქით შეიძლება უფრო გაძლიერებული ფორმითაც კი გადმოვიდეს ჩვენს ცხოვრებაში. ანუ ესე იგი ადამიანი თუ კი ალკოჰოლზე არის დამოკიდებული, ეს ცუდათ აისახება მის. თუ მან არ დაძლია სიცოცხლეშივე, ცხოვრებაშივე ეს პრობლემა არ შეცვალა, ტრანსფორმაცია არ მოახდინა, ხო არ გამოაცხადა. ზოგი დაგვიანებულიც არის, მე ძალიან ბევრი ვიცი შემთხვევები, როცა არცურვილია, ვთქვათ, იგივე მკურნალობა ხდება თუ არ ხდები მაგ დროს. უბრალოდ შეიძლება არც მოსწონდეს ეს მდგომარეობა, რომელშიც იმყოფება ადამიანი, მაგრამ მაინც არ ცდილობს, რომ გამოასწოროს. ხო, ეგ კიდე ძალიან რთული საკითხია. ამ დროს ჩვენ ვერ ვერევით ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ არ აქვს ეს ეზოთერიკა, იქნება ფსიქოლოგია, იქნება თუ ადამიანი არ მოდის რომ დამეხმარე, მე მჭირდება დახმარება, მე მჭირდება შენგან რჩევის მიღება, ან პროცესებში დახმარება. ანუ გაწყვიტოს.
კი, რა თქმა უნდა, აქ უნდა გამოვიკვლიოთ. უნდა გამოვიკვლიოთ ის სინამდვილეში მარტო ცუდი სხვა არ გვაგვაძლევს საგვარეულო. გვაძლევს ძალიან ბევრ კარგ რაღაცასაც. ძალიან ბევრ რესურს ნიჭებს, რომელიც შეგვიძლია ასევე გამოვიყენოთ. ამიტომ აქ ორივე მომენტი არის. ჩვენ ადამიანებს შეგვიძლია მივიღოთ კარგის და ცუდის. აი აქ უბრალოდ მთავარი არის, რომ ჩვენ ვითხოვოთ დახმარება. და ეს უკვე ეს დახმარება უნდა ვთხოვოთ პროფესიონალს. პროფესიონალს. თუ ეს ინდივიდუალური პრობლემაა, უფრო მეტად ამ შემთხვევაში ფსიქოლოგიც შეიძლება, თუ ეს ენერგეტიკული პრობლემაა, აქ ეზოთერიკა შემოდის, თუ ეს საგვარეულო პრობლემაა, აქ თავი სპეციალისტი ამ შემთხვევაში ეზოთერიკოს. მოკლედ, ბევრი რგოლი არის, ისეთი. აი მე მაინტერესებს იგივე, ბევრი წამალზე დამოკიდებულიც არის, ხო? იგივე ალკოჰოლზე დამოკიდებული. თუ კი ადამიანებს ვერ უცვლით, თუ კი ისინი ძალიან ახლობლები არიან. Ну, შეიძლება იყოს ნათესავი მეგობარი, ოჯახის წევრი და ასე. აი ამ შემთხვევაში რა შევობთ? თუ კი ხვდებით, რომ მასთან ურთიერთობაც ძალიან რთულია, გვინდა უშუალოდ ვერ უშველით, ამ შემთხვევაში ანუ იყრება გზები, ხო? ალბათ აჯობებს, ხო? უმეტეს შემთხვევაში თუ ოჯახის წევრებს თუ ამის შესაძლებლობა არის, რომ გზები გაიყაროს, კი, მაგრამ ნახეთ როგორი მომენტია. თუ ის მაინც მოყვება ის, ასე ვთქვათ, ეს საკმარელი ოჯახი არის სისტემა. აქედან ერთი ადამიანი რომ ამოვარდეს, სისტემას აქვს ძალიან დიდი დანაკლისი. რამით უნდა შეივსოს ის? ამიტომ ხშირად ადამიანის აი ესეთ დაკარგვა სახლიდან გაგდება მათ შორის, ან ოჯახის ესეთი წყვეტა, ხო, ხშირად აჩენს სხვა უამრავ პრობლემას, იმიტომ რომ სისტემას აქვს ძალიან დიდი დეფიციტი და რაღაცის უნდა შეივსოს ეს ყველაფერი. მაგრამ ერთი პატარა დეტალი მინდა ვთქვა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, განსაკუთრებით დამოკიდებულებებთან, ხო? ყოველთვის შევხედოთ ადამიანს ესეთი თვალით, რომ ეს უკვე არის დასრული ადამიანი. მან აირჩია ეს გზა და მოდი წავიდეს ამ გზაზე. და ამით რას შვრებით ჩვენ სინამდვილეში, რომ ვაძლევთ მას დროს, რომ საკუთარ თავს ცოტათი უმკურნალოს. ცოტათი უშველოს თვითონ დაფიქრდეს, იმიტომ რომ ძირითადად როგორ სცენარებს ვიღებთ, რომ ყველა ცდილობს მის დახმარებას გარდა საკუთარი თავისა. და ვერავინაც ვერ ეხმარება ამ. საბოლოო ჯამში კი. და ამიტომ ჩვენ ჯობია რომ შევამციროთ ეს და თვითონ დაეხმაროს საკუთარ თავს და აი რაღაც ეტაპზე უკვე როცა უნდა თანამშრომლობა ჩვენთან, მერე უკვე მთელი ძალით ჩავერიოთ თქვათ ის ახლა. თუ კი მიიღებს გადაწყვეტილებას რომ მზად არის თანამშრომლობის. ამიტომ უნდა მივცეთ ცოტა დრო და სივრცე რომ თვითონ მიხვდეს თორედ დაეხმარე და ვერ მიიღებს. მაინც ვერ დაეხმარები? ვერ მიიღებს, არ მიიღებს. ჯობსო საკუთარ თავთან ცოტა ხანი ვატროვოთ მარტო ყოფნა. კარგი და ის შეშებს რა შეხება, კიდევ არის თუ არა რაღაც გარკვეული რიტუალი, რა შეგვიძლია რომ ვურჩოთ ახლა ჩვენს რადიო მსმენელებს ის რომ აი გარისკონ, გადადგანეს ნაბიჯები და არ იყვნენ აი როგორც აღნიშნეთ რაღაცა ერთ იმაში ჩაკეტილები ასე ვთქვათ. რიტუალი ნაკლებად იქიდან გამომდინარე რომ აი ეს აფირმაციები რაც ახსენეთ ყველაზე ეფექტურია, თუმცა არის რამდენიმე მეთოდი რა თქმა უნდა. ძალიან ბევრ კულტურაში ხშირად სტუმრობენ ხოლმე სასაფლაოებს. და ეს მარტივი მომენტია, რომ მუდმივად უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს და ეს დრო მთლიანად დაუთმოთ საკუთარ ცხოვრებას, საკუთარ ბედნიერებას, ჩვენს ირგვლივ მყოფები ადამიანების ბედნიერებას და სადაც ჩიშია, იქ ბედნიერება არასდროს არ ვერ მოიკიდებს საფუძვლიანად ფეხს. სიფრთხილე სხვა რაღაცა არის. ჩიში სხვა რაღაცა არის. კი ბატონო. ამიტომ უნდა გვახსოვდეს, რომ კი გვეშინია, მაგრამ ამდენი დრო არ არის, რომ სულ გეშინოდეს. და ერთ დღესაც იმუშავე საკუთარ შიშებზე. დაეხმარე საკუთარ თავს, რომ გადალახო ეს ყველაფერი. და როდესაც ცოტაშორის კარლოს კასტანედა ესეთი საინტერესო მისტიკოსი ამბობდა, რომ ცოდნის ადამიანის გზაზე ყველაზე დიდი შიში არის, ყველაზე დიდი მტერი არის შიში. როგორც კი შის გადალახავს ადამიანი, მაშინ დგება მისთვის ნათელი გონიერება, ან წმინდა გონება. შემდეგ წმინდა გონება ხდება მისი მტერი, უკვე ყველაფერს აანალიზებს, ყველაფერს. ამასაც რო გადალახავსო, მერე იძენს ძალაუფლებასო და მერე უკვე ძალაუფლება ხდება მისი მტერი. ამასაც გადალახავსო და მოიხედავს და უკვე ბებერიაო და აი ამ ასაკსო ის ვერაფერს ვერ უშვებაო. ანუ ეს ერთგვარი ეს თქო გზა არის ჩვენი ცხოვრების და შიში თუ არ გადავლახეთ, სხვა ეტაპებზე როგორ გადავალთ საერთოდ? ვერ გადავალთ შესაბამისად. და პირველ რიგში მუშაობთ შიშზე, რომ ჩვენი გონება იყოს სუფთა.
წმინდა და უყუროთ რაღაცებს ისე როგორც არის და არა შეშით. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, როცა რაღაცა გადაწყვეტილების მიღება გვიწევს, აი მიცვალებულების თემასაც მინდა შევე ხო. არის რომ თითქოს მიგვანიშნებენ სიზმრებში, ესეც არის ხო რაღაცა კავშირში. სიზმრები რა თქმა უნდა ძალიან დიდ როლს თამაშობს ადამიანში. აი მე თითქოს წინასწარ ბებია, ვინც გამზარდა, ვინც ეს ყველაზე გამორჩეულად მიყვარდა, თითქოს აი როცა რაღაცა გადაწყვეტილება უნდა მივიღო, ყოველთვის აი რაღაცნაირად მოატყობინებს ჩემს მომავალს, ან იგივე თუ როგორი სახით აჯობებს რომ მივიღო გადაწყვეტილება და ეს ყველაფერი ანუ კავშირშია ხო? ძალიან დიდ კავშირშია. ადამიანისთვის სიზმრები ერთ-ერთი ინფორმაციის წყაროა. აი რამდენი ეხა მენდელეევმა მაგალითად თავის სისტემა სიზმარში ნახა. ან წარმოვიდგინეთ, რამხელა ინფორმაციის წყარო შეიძლება იყოს ნებისმიერისთვის სიზმარი. ოღონდ რამდენიმე ეტაპი გააჩნია. სიზმრები, რომელიც არის პირდაპირ ქვეცნობიერის ამონატყორცნი და არ გააჩნია ასე თქვათ მომავლის ხედვა, არიან სიზმრები, რომლებიც საკუთარ მომავალს ხედავთ იმ საფრთხეებს, რაც შეიძლება იყოს მომავალში და არის სიზმრები, როცა მარტო ჩვენსაც კი არა, ან ოჯახის, ქვეყნის, სამყაროს, ან უფრო ფართო დედამიწის უფრო ფართო მომავალსაც ხედავთ. ოღონდ რა თქმა უნდა ეს ყოველდღიურად არ ხდება, ეს იშვიათი მოვლენა არის და ყველასთან არ ხდება. აი თქვენ ეტყობა გაქვთ ეს მოცემულობა, კი, ეს თან იცი რა არის, პირდაპირ არ ხედავ. ისეთ სიტუაციას ხედავ, რომ ხვდები ის რას ნიშნავს, ხო არ ვიცი, ეს კიდევ ალბათ დამატებით ინიჭია. იმიტომ ხო რაღაცა პირდაპირ ისობთ არ ხდება. ბიბლიაშიც კი ამას სიზმრების ახსნის ეს ეპიზოდი ძალიან კარგად ვიცით და ანუ ხელწამოსაკრავი ამბავი ნამდვილად არ არის. და გარდა ამისა ჩვენი ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური ჭრილიც რომ დავინახოთ ხო, საკუთარ თავის შესასწავლად, ანუ ქვეცნობიერისკენ არის სამეფო გზა სიზმრები. სიზმრებით საკუთარ თავზე ძალიან ბევრი რაღაცა შეგვიძლია ვისწავლოთ. ხო და თუ გვინდა შეგვიძლია სპენელსაც გავისაუბროთ, იმიტომ არ ჩერდება ჩვენი ტელეფონი და მოდით კურსას მენებით შევეგებოთ. საღამომშვიდობის, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. საღამომშვიდობის. თუ შეიძლება ეს ხომ დაუსვა. კი ბატონო, ცოტა დაუწიოთ რადიო მიმღებს. თუ არ შეწუხდებით. და კიდევ ერთხელ საღამომშვიდობის და თქვენი სახელი. ლეილა, და კიდევ ერთხელ თქვენ საღამომშვიდობის და ძალიან მიყვარხართ და მიყვარს თქვენი გადაცემებით, საერთოდ ყველა გადაცემა. დიდი მადლობა. ჩვენც ასევე გვიყვარხართ. და აბა რა კითხვაზეა? კი ბატონო, დია. მაინტერესებს ისე ცოტა მემკვიდრეობის სახით მივიღე მე შობლებისგან. და მყავს ასე წინააღმდეგე. და როგორ გამთავრდება? არ განაცხედობი თამახს ყველაფერი და თქვენ დაბადების თარიღიც დაგჭირდება ხალბატონ ლეილა. 1760 ათი. 1010? კი. ო, რთული დაბადების თარიღი გაქვთ. როგორ? რთული დაბადების თარიღი გაქვთ იქიდან გამომდინარე რომ 10 ოქტომბერი. კი, კი. ნახეთ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის რესურსები რაც თქვენ გაქვთ საერთოდ ცხოვრების აი ამ ეტაპზე მაქსიმალურად გონივრულად უნდა გამოიყენოთ, იმიტომ რომ თქვენს დაბადების თარიღში არის ესეთი რაღაც, რომ ძალიან დიდი რესურსი შეიძლება უცბად მიიღოთ და ასევე უცბადაც დაკარგოთ. ამიტომ პირველ რიგში მე გირჩევდით, რომ სხვა ვალები თუ გაქვთ რაიმე ამ ეტაპისთვის ხო, ნელ-ნელა დაიწყოთ აი ამ ვალებზე ზრუნვა. ვალი არა მარტო იყოს შეიძლება ფინანსური, ასევე ის, რასაც დავალებულად გრძნობთ თავს ცხოვრებაში, ვისთანაც დავალებულად გრძნობთ, ჯობს რომ აი მასთანაც დაიწყოთ გასტუმრება, რომ ის რაც გაქვთ ეხა და რაც თქვენთან არის, მაქსიმალურად შეგინარჩუნდეთ და შეინარჩუნოთ. აი ვალები როგორც აი პირადად მე არაფერი არ მაქვს. ყველას გადავდივ თუ შემიძლია მაქსიმალურად ყველანაირი პატევის ცემა თუ ეჩიდგომა. ანუ არ ვიქებ ამიტომ კი არა, მაგრამ თუ კი რამე შემიძლია მე არავის შევასარულებნევი ადამიანურ პატევის ცემაში. კი ბატონო, მაგრამ აუცილებელი არის აი ამ სიტუაციების დაბალანსებაც, იმიტომ რომ ზედმეტი არც გაცემა და არც მიღება
ასე ვთქვათ, არ არის რეკომენდირებული, თუმცა წელს თქვენ ძალიან საინტერესო წელი გაქვთ და დიდი ალბათობით გიჩანთის, რომ მოიპოვებთ იმას, რაც რამდენი ხანი, ასე ვთქვათ, ცდილობდით, უბრალოდ შინაგანად თუ გაქვთ განცდა, რომ ვიღაცას რაღაც ძალიან ძველი უნდა დაუბრუნოთ, გადაუხადოთ და მისცეთ, ეს აუცილებლად გაითვალისწინებთ. სხვა ყველაფერი კარგად. დიდი მადლობა, წარმატებებს გესურვებთ. ნახვამდის. თქვენც მადლობა, რომ გვისმენთ ჩვენთან ერთად ხართ, ბედნიერ საღამოს გესურვებთ. შიშებთან დაკავშირებით ვისაუბრე და აი რეკლამაზე ვიყავით გასულები და იმდენი შიში ჩამოთვალე ჩემი მხრიდან. მეც შევეცდები, რომ აი რაღაცნაირად დავიწყო ბრძოლა ამ ყველაფერთან. თუმცა აქვე დავძენ, რომ საკმაოდ რთულია. რა თქმა უნდა, რთულია და დრო ჭირდება ალბათ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა ვისწავლოთ, გავითავისოთ და ალბათ აი ესე გულწრფელად უნდა ვიყოთ საკუთარი თავის მიმართ განწყობილები. უბრალოდ მარტო ჰაერში სიტყვები არ უნდა ვისროლოთ ალბათ. და გააზრებულად უნდა ხდებოდეს ხო ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, საჭიროებაც უნდა არსებობდეს. ერთი ძალიან საინტერესო ესეთი იგავია, რომ ჭია თავისთვის მარტო არის ვაშლში. და გადის დრო და ეს ვაშლი თავისთვის არის, ყველაფერი აქვს იქ, ჭამს რაღაც. გადის დრო და ულპება ეს ვაშლი. ერთი მხარე დალპა, წავიდა მეორე მხარეს, მეორე მხარე, მესამე მხარე და ანუ რას ნიშნავს და ბოლოს იქამდე მივიდა, რომ მოუწია რომ გამოსულიყო თავის ვაშლიდან და გადახედაი ამ ბაღს, სადაც სავსე იყო ვაშლი, ყველაფერი იყო იქ. ანუ ეს რას ნიშნავს? ხანდახან ისეთი კრიზისი გვექმნება, გვინდა არ გვინდა, უნდა გამოვიდეთ ჩვენი კომფორტის ზონიდან და უნდა დავინახოთ ახალი რეალობა. სულაჟო კაბალისტური გავია, ხა მე ცოტა ისე მომყევი. და ცოტა ალბათ ძლიერდებით კიდეც, ხო, ამ კრიზისის დაძლევა ადამიანს ერთი ორად ზრდის. ოღონდ ეს უნდა იყოს მისი დაძლევა და არა მარტო სხვისი დაძლევა. აი, სხვა მითხრა და გამოვიდა, კარგია, მაგრამ თან შენ თვითონ უნდა იცოდე, რასაკეთებ, რომ ეს შენი მიღწევაც იყოს, მარტო სხვისი არ იყოს. ერთი ძალიან სხვადასხვა, თუ დაკვირებულ ხართ, რას ნიშნავს მომავალი? სიტყვა მომავალი. რაღაცა მოდის. ქართულში მომავალი ნიშნავს, რომ ჩვენ კი არ მივდივართ სადღაცას, აი რაღაცა მოდის ჩვენკენ. მაგალითად, რომში არის ორი ცნება მომავლისთვის. ერთი არის, როცა ჩვენ მივდივართ საიდან, საითკენღაც, სადაც გვინდა რომ გავხდეთ, და მეორე იგივე, რაც ქართულში, რაღაცა მოდის ჩვენთან. ხო. ამიტომ ქართულში ცოტა გვახასიათებს ეგ მომენტი, რაღაცას ველოდებით. აი რაღაც უნდა მოვიდეს. და ალბათ არ უნდა ველოდოთ. ყოველთვის არა. არის რაღაც იდეა, რა სხვა არა. ჩვენ უნდა მივიდეთ. ან ჩვენ ისე უნდა მოვიქცეთ, რომ მოვიდეს. კი, კი. ამიტომ ხოლოდ ლოდინი ალბათ არის. ორივე დასაბალანსებელია, მიხვდით? ერთი კარგი ვარიანტია, რომ ველოდებით და მოთმინება გვაქვს, იმიტომ რომ საკმარისი გავაკეთეთ და დავრგეთ და ეხა ყოველ წამს წყალს ხوار ვასხამთ. დავრგეთ, დავასხით წყალი და ველოდებით, როდის აღმოცენდება. ანუ ყველა პირობა შევქმენთ იმის, რომ აღმოცენდეს და ეხა 90% გაამართლებს თავის თავს. ხო, მაგრამ ძირითადად ხომ მაინც აწმოთი უნდა ვიცხოვროთ. აწმოთი. იმიტომ რომ მომავალი შეიძლება გეგმო, მაგრამ არც იყო. უნდა გქონდეს აუცილებლად. კი, ნახეთ, აწმყოში ადამიანი იკარგება. წარსულიც და მომავალი უნიშნულოვანესი რაღაცები ადამიანებისთვის. ჩვენ წარსულს ვერ მოუწოდებით. არ არსებობს რომ მოუწყდეთ, იმიტომ რომ წარსულში დევს ყველა ჩვენი რესურსი, რაც ჩვენ გვჭირდება. და მომავალში არის ის ყველაფერი, რაც ჩვენ უნდა მივიღოთ, მივაღწიოთ და შევძლოთ. და მივიდეთ და არა მოვიდეს. და არა მოვიდეს, კი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და აი ეს მომავალი ხო ჩვენზეც მოქმედებს რა, ცოტა-ცოტა რომ ველოდებით, ველოდებით, ველოდებით და არა და არ მოდის და ცოტა-ცოტა ჩვენ შეგვიძლია რომ გავიდიოთ. ხო, აჯობებს, ალბათ ცოტათი გაწევა და ძალიან ბევრი მსმენელი გველოდება ახლა. დავიწყოთ მაშინ. კი ბატონო. 1980 პირველი ივლისი 41 წლის მომავალი ზოგადად მაინტერესებსო. ინგა ქვია, თორც და ესე იგი პირველი ივლისი მითხარით, ხო? კი, 1980 წელი 41 წლის მომავალი. სოკადად. ხო, დღეს წელს ახლა მნიშვნელოვანი ძვრები მას არ ექნება. უფრო მეტად ვურჩევდი რომ დაუთმოს ცოდნის მიღებას,
სწავლის მიღებას, გაიაროს რაიმე კურსი, ან რა საინტერესებს ინფორმაციის მიღება, წელს მოემზადოს. თუ სადმე წასვლა უნდა მოემზადოს, გაარკვიოს, ან მომზადების წელი უფრო მეტად არის, არიჩქაროს წელს გადაწოდლებების მიღება, შექმნას ის ნიადაგი, რაც დაჭირდება, რომ შემდგომ უკვე მიიღოს სწორად გადაწოდება. შემდეგი წელი უფრო პერსპექტიული იქნება, და ექნება შანსი, რომ მიიღოს სასურველი ის, რაც ცხოვრებაში სურს. წარმატებს გისურვებთ. ესე იგი, მარეხი 27-10-1965 წელი და ასევე მამაკაცის დაბადების თარიღი არის 09-11-1969 წელი. ორივე მორიელი ვართ და რატომ ვერ შედგა ურთიერთობა და არის შანსი მობრუნებისო? დიდი მადლობაო. ხო, ცოტა რთული მომენტებია, იმიტომ რომ აი ეს წყენები, ბრალდებები ძალიან დიდი არის აქ. რაღაცნაირად ორივე მიდრეკილია იმისკენ, რომ ნაკლებად აპატიოს, ორივე მიდრეკილია იმისკენ, რომ თვითონ გაიმარჯოს. ცოტა უფრო მეტად სირბილით, რბილი მიდგომა ჭირდებათ მათ ყველაფერთან, ურთიერთობებთან და ასე შემდეგ. რამდენად არის იმის შანსი, რომ ეს ურთიერთობა შედგეს? უფრო ვრცელი თემაა და ამ ეტაპზე ვერ ვიმოვიხილავთ, მაგრამ მათი თანხვედრა ამ ეტაპზე შედარებით რთულია. ჯობია რომ დრო მისცენ საკუთარ თავს. თუმცა არის შანსი, ესე იგი მოგვიგებს. შანსი ყოველთვის არის, გააჩნია კიდე ისტორიას და წარსულს, მაგრამ მონაცემების მიხედვით უნდა მისცენ ამ ეტაპისთვის დრო საკუთარ თავს და საკუთარ, ასე ვთქვათ, განცდებს. იცი რა კითხვა გამიჩნდა, ეხა ეს ზოდიაქოების შეთავსება არ შეთავსება წლების გარეშე თუ ხდება? ანუ არის თორე რაღაცა? ზოგადად კი როგორ არ ხდება, არის ზოდიაქოები, რომელიც ერთმანეთს უფრო მეტად ეთავსებიან, თუმცა ზოდიაქო ერთია, მაგრამ ჩვენც ინდივიდები ვართ. ინდივიდი და წლები საჭირო არის ამ ყოლაფეთ. თუ ხარ მაგალითად ტყუპები, მაგრამ გააქვს ძალიან დიდი გავლენა, მაგალითად კუროსი, ცოტა სხვანაირი ტყუპები ხარ. თუ ხარ მაგალითად კირჩხები და გააქვს დიდი ლომის გავლენა, სხვანაირი. აა, გასაგები. ანუ სხვაობები არის. ანუ არის რომ მარტო ერთი ზოდიაქო ჩვენ არ ვართ და ამას შეამჩნევთ. ხო, ხა ის რომ მაინც და მაინც კირჩხი ვარ და ემოციური, ყველა ემოციურები ვართ რაღაც დროს. უბრალოდ დოზებზე აქვს საუბარი, ჩვენს ინდივიდუალურ რუკაზე არის საუბარი და ამიტომ ცოტა კომპლექსურია, მაგრამ ზოგადად რა თქმა უნდა არსებობს. აი მორიელებში არ არის მაგალითად ესეთი მომენტი, რომ ეს არის ძალიან მაქსიმალისტური ურთიერთობა. ან იდეალურად არიან ერთმანეთთან, ან ვერ არიან. აი შუა ზვარი საერთოდ მორიელების პრობლემა ხშირად არის ურთიერთობაში. უჭირთ შუა ზვარის და ყველაზე მშვიდი ზოდიაქო რომელია? ესე იგი ითვლება რომ კუროა. კურო? და ყველაზე ისეთი აგრესიული? კუროსაც ძალიან დიდი აგრესიის რესურსი აქვს, თუმცა აი თუ გაბრაზდაო, მაგრამ ძირითადად აგრესია, ეს ენერგია დაკავშირებულია ვერცთან, იმიტომ რომ ეს არის ცეცხლის ენერგია, მარსის გავლენა. როგორც მამაკაცებში, ასევე ქალბატონებში. კი, ქალბატონებში უფრო მეტად არის გამოხატული, იმიტომ რომ სოციუმი მამაკაცის აგრესია ცოტა უფრო აბალანსებს და ქალისას რაღაცნაირად ხელს უწყობს თუ დააკვირდებით და ქალებს უფრო ეტყობა ცოტა შორის ეს თავიანთი მუხტი, რომ ძალიან ისე დომინანტები არიან და საკმაოდ ფეთქებადების კონკრეტულ სიტუაციებში. გასაგებია. თუმცა ნუ ცეცხლის ნიშნებია, ეხლა ლომიც ძალიან ისეთი. აი მერწყული. მერწყულები ნაკლებად არიან აგრესიულები. კარგად შეუძლიათ უფრო ვერბალურ აგრესიაში მაქსიმუმ გამოიხატოს, რომ რაღაც ისეთი უცხრან, რომ გააკვირვონ, გააოცონ, გული ატკინონ, ან ისეთი ამბები შეთხსან მის ირგვლივ, ან გარიყონ. აი ესეთი რაღაცები უფრო არის მათი აგრესიის ფორმა, ვიდრე აი ესე პირდაპირ რაღაც დაპირისპირებაში, კონფრონტაციაში შესვლა. 12-02-64 12-02-1964. მომავალი აინტერესებს, ნინო. 12-02-1964. კი, ნინო. ხო, წელს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები ელოდება. კარგია თუ დააჩქარებს ამ ცვლილების პროცესს. ეს რას ნიშნავს, რომ თუ სადმე წასვლა სურს, თუ რამის გაყიდვა სურს, ან შეძენა სურს, სამსახურის ცვლილება სურს, ხო? აი ეს წელი მას ძალიან დიდ შესაძლებლობებს აძლევს. თუ თვითონ არ განახორციელებს ცვლილებებს წელს, სამყარო თავისით გააკეთებს ამას და ჯობს თვითონ იყოს ინიციატორი იმ ცვლილების, რაც უნდა ცხოვრებაში. ოცდა სამი ნოლ ორი
1977 ფინანსები აინტერესებს მარი. ხო, ნუ არ მიკვირს რომ ფინანსები აინტერესებს, იქიდან გავნერწუნოს. ოთხიანია და საკმაოდ ისეთი არა კარგად შეუძლია ფინანსების მიღება. ოღონდ ძალიან დიდი პრობლემა რაც მას აქვს, რომ დიდი რესურსები გაედინება მისგან. ეს ან არის, რომ სხვა ადამიანები რატომღაც გააქვთ მისგან ეს ენერგია, ან მუდმივად ენერგოვამპირები ცდილობენ, რომ ან ემოციურად დაწიონ დაბლა, ან ფინანსურად დაწიონ დაბლა. უკვე ცოტა მეტად უნდა ისწავლოს თავის დაცვა იმისათვის, რომ მისი ფინანსური ენერგია გაძლიერდეს წელს. წელს არის კარგი შესაძლებლობები მისთვის, თუმცა აი ეს გადინებები უნდა შეწყდეს მისგან უმჯობესია. 7 ნოემბერი 1987 წელი, მომავალი მამაკაცი. მომავალი? და მამაკაცის წელია და ქალბატონი უკვე ალბათ მამაკაცთან დაკავშირებით აინტერესებს. ერთი წამით. ანუ პარტნიორული ურთიერთობები თუ აინტერესებს, ჩანს წელს, რომ რაღაც დიდი ძვრები იქნება მიმართულებით. განსაკუთრებით ეს ეხება, ეს პრინციპში დაწყებული იყო უკვე, მაგრამ აი ეს მეექვსე თვიდან, ანუ ამ თვიდან უფრო მეტად გააქტიურდება მასთან პარტნიორული ურთიერთობების საკითხები და აი რაც ძალიან გამოკვეთილად ჩანს მასთან, ხო, დაბადების თარიღში რომ ძალიან ბევრ პასუხს თვითონ ფლობს ყველა კითხვაზე ეს ქალბატონი და მოусმინოს საკუთარ ინტუიციას, იმიტომ რომ ის არ გალოტობს როგორც წესი. და ინტუიცია ყველაზე კარგად რომ ზოდიაქოსა აქვს. ზოდიაქოებზე ეს ნაკლებად არის დამოკიდებული, თუმცა არის აი თუნდაც მერწყულებს ძალიან კარგი ინტუიცია აქვს, ისე როგორც მორიელებს. ისევე როგორც მაგალითად ნუ კირჩხეებსაც, უბრალოდ ცოტა შიშებში ერევათ ხოლმე თევზებსაც, წყლის ნიშნებს. მაგრამ აი ბევრი შვიდიანი ვისაც ურევია დაბადების თარიღში, ხო, ხანგალბოს ორი შვიდიანი აქვს მაგალითად. ეს უკვე ძალიან ისეთი მაღალი ინტუიციის მაჩვენებელია. ოღონდ რა თქმა უნდა ცხოვრებაში ხა მათემატიკას გვასწავლიან სკოლაში, მაგრამ როგორ გამოვიყენოთ და გავასწავლებდი და და როგორ გავაუმჯობესო ჩვენი ინტუიცია, ამას ვერ გვასწავლიან, არ გვასწავლიან. თუმცა თუნდა მოდიოდეს ხო თავისთავად. ეს თემარია, რომელსაც ბოლომდე ვერ მოიხელთებ, ვერ მოიხელთებ, ვერ გააკონტროლებ, თუმცა არიან ადამიანები, რომელსაც უფრო მეტად აქვს გამახვილებული ეს გრძნობები, ვიდრე სხვებს. და აი ციფრებს რაც შეეხებათ, არის თუ არა აი რაღაცა გარკვეული რამოდენიმე ციფრი, როცა ზუსტად ვიცით, რომ ღირს რომ გავრისკოთ, ის რომ გავაკეთოთ, აი რაღაცა გამორჩეული რიცხვები, რომ შეგვიძლია რაღაც დავასახელოთ, მაგალითად, რამე ისეთ საქმეზე მივდივართ, რაღაცა უნდა გადავწყვიტოთ იტოთ გაყიდვა, ყიდვის თემა, ბიზნესის საწყება. ციფრები ინდივიდუალურია. ამას ინდივიდუალურად ვარჩევთ, თუმცა არის რაღაც სახელფათო ციფრები, სადაც ნაკლებად მაგალითად ჩვენ პირადად ჩვენი ეზოთერიული სკოლა ნაკლებად ასე ვთქვათ რეკომენდაციას უწევს, რომელიც არის მაგალითად 16, 20 რიცხვი, ცოტა რთული თარიღები, მათ შორის 10-ით, 13-ით, როცა ვერ იდებით ხოლმე ის მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, თუმცა ყველაზე უფრო უპრიანი იქნება თვარის მიხედვითაც მივიღოთ ხოლმე რაღაც გათო. ესე იგი ბევრ რამეზე არის დამოკიდებული, ინდივიდუალურადაც უნდა შეთვალოს თვარე რატომღაც ეზოთერიული შინაარსი ძალიან დაუკარგეთ ამ საუკუნეში, იმიტომ რომ ოდესღაც ამით ძალიან ბევრ რაღაცის ორიენტაცია ხდებოდა. არაფერი არ ირგვებოდა ისე, რომ თვარის ფაზები არ ეყოფილიყო გათვალისწინებულები. საქმეების წამოწება ასევე. მიუხედავად იმისა, რომ 21 საუკუნეა, არ დაგვაუძლეს რა მოგვიყვანა აქამდე და ნებისმიერი თანამედროვე მეცნიერება, გადამღერება მისტიკის, გადამღერება ეზოთერიკის მოხელთებულად და უფრო ისეთ, ასე ვთქვათ, პრაგმატულად, თუმცა ფესვები არის ძალიან ღრმა. და მთვარის ფაზებს რაც შეეხება, როგორც წესი ის საქმეები, რომლებიც გვინდა რომ დავიწყოთ მთვარის ბოლო დღეებზე, როცა უკვე მთვარე ინლევა, ბოლო ფაზა არის, ამ დროს არ ვიწყებთ. არ უნდა მოხდეს საქმე. გარდა ამისა არის დღეები, მაგალითად მეცხრე მთვარის მეცხრე დღეს, როგორც წესი არავითარ ისეთ მნიშვნელოვან საქმიანობაში არ ვართ ჩართული და ბოლომდე უძღვნით იმას, რომ ჩვენ ვიყოთ მშვიდად, ვიყოთ კარგად, ბედნიერად, რაღაც საკუთარ ჯანმრთელობაზე ვისვენოთ, სახიფათო დღეებია. მაგალითად მეათე დღე ერთით კარგია ყველაფრის დასაწყებად. მესამე დღეს ძალიან აქტიური ენერგია მთვარის მესამე დღეს. ანუ უბრალოდ აქ ცოტა რთულია, იმიტომ რომ მთვარის კალენდარი უნდა ქონდეს ამ შემთხვევაში ადამიანს საინტერესო. და იმის მიხედვით უნდა იხელთვალოს. კი, ბევრ რაღაცას შეუძლია იხელთვალოს ამის მიხედვით.
გასაგები. ამ ყავს ერთი შვილი და მაქვს შიში, რომ მეორე შვილი არ მეყოლებაო. 06 06 1989 წელი. მეუღლე გახლავთ 29 03 1910. თავიდან ითხარით მეუღლეს? მეუღლის არის 29 03 1910. რა შეხება თვითონ იმის შიშს, რომ არ ეყოლება კიდე ერთი შვილი, ეს ცოტა უადგილოა, იმდენ კარგად აქვს ამ ადამიანს, ცოტა მძიმე ენერგეტიკა აქვს და ცოტა ძალიან ეჭიდება საკუთარ შიშებს, განცდებს ემოციებს, ძალიან ქაჩავს ხოლმე დაბლა. თუმცა მას კარგი უნარი აქვს, რომ ნებისმიერი სურვილი, ოცნება აისრულოს. ამ შემთხვევაში უბრალოდ იმისათვის, რომ გამოუთვალო ზუსტად ეს ყველაფერი, ცოტა დროს წაიღებს და ამიტომ ვერ ვახერხებ და კონკრეტულად მასზე ვიტყვი, რომ აქვს იმის უნარი, რომ სურვილები აისრულოს და ეს სურვილი შეიძლება იყოს ესეთი ღვთიური საჩუქარი, როგორიც არის შვილი. 18 დეკემბერი 1983 წელი, ზოგადი მომავალი ნათია. 83? 83. 18 დეკემბერი ნათია. მისი ზოგადი მომავალი ძალიან კონკრეტულია, იმიტომ რომ ჩანს ძალიან ასე ვთქვათ საინტერესო სიახლეები, განსაკუთრებით კი ეს ეხება ფინანსურ და კარიერულ მიმართულებას, ანუ იმ წყაროებს, საიდანაც ფინანსები შემოდის. შეიძლება არ იყოს თვითონ და იყოს მისი ოჯახის წევრი, უბრალოდ რაღაცა ისეთ დიდი ძვრა არის. გარდა ამისა, ის თუ რამე პასუხსელდება ცხოვრებაში, თუ რამე ესე ვთქვათ, აი რაღაც დიდი ხანია ვთქვათ, რაღაც აკეთებდა და ელოდება, აი როდის დაიძრება, როდის გამოვა, როდის მეღირსება, აი სწორედ ის დროა, რომ აი ეს ყველაფერი იძვრის და მის სასიკეთო სხვადასხვაშორის, ამიტომ გამოიყენოს ეს ყველაფერი. თაკო ზვირფასო, რას მეტყვის სიყვარულის საკითხზე? 26 10 1989 წელი, მარიამი. ხლავე. ხო, წელს მასთან ყველაფერი გაირკვევა აუცილებლად. აუცილებლად ექნება ყველაფერზე, აი ამ მიმართულებით, პარტნიორული ურთიერთობების მიმართულებით პასუხი. მისი ენერგია ხა ძალიან ანათებს. ანათებს და მზად ყოფნაში იმის, რომ აი ამ ხრივ სიახლეები ძალიან ბევრი კონდეს, ამიტომ გამოიყენოს. საუკეთესო დღეები, ასე კი, წინ აქვს ამ ადამიანს. კარგია, კარგი. 05 05 2000 წელი, თორნიკე და კარიერა აინტერესებს. თორნიკე მნიშვნელოვანია შენთვის მუდმივი განვითარება ცხოვრებაში. არ სწორნა გაჩერდა ერთ ადგილზე, იმიტომ რომ შენი გონება იმდენად სწრაფად და მუდმივად მუშაობს, რომ ერთ ადგილზე, ერთ სფეროში, ერთი ცოდნით გაჩერება შენთვის იქნება ძალიან რთული. ამიტომ ყოველთვის უნდა მონახო, თუნდაც შენ სფეროში, საითაც მიდიხარ, სიახლეები. და ეს სიახლეებისკენ სწრაფვა არის შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, დაგეგმვა და გეგმის მიყოლა არის კიდევ მნიშვნელოვანი, იმისთვის თუ გინდა რომ კარიერაში გქონდეს წარმატებები, იმიტომ რომ 2-5-იანი ნიშნავს ძალიან ისეთ აქტიურ და გადატვირთულ გონებას და ამას ჭირდება თავისი სწორი მოპყრობა. და მოდით კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ. საღამშედობის. საღამშედობის, გამარჯობათ. გამარჯობა, თქვენი სახელი? ირა. ირა. გისმენთაბა, გვაქვს კითხვა? დიახ, უცხოეთში ვიმყოფები საფრანგეთში. მაინტერესებს ჩემი პირადი ცხოვრება და ფინანსური წარმატება, მომავალი. რამდენი წელი არა საფრანგეთში ხართ? ნუ 1 წელი არ არის. დაბადების თარიღი? 1977 6 ნოემბერი. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით, დაველოდოთ პასუხს. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 2 37 47 47 ნელ-ნელა უკვე ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. მოგწერეთ ასევე Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და ჩვენს Viber ნომერზე 5 96 96 7000 ეთერში გზაჯვარეთ. მნიშვნელოვანი მომენტია წელს მისთვის კონტრაქტები, საბუთების მოწესრიგება. წესრიგში უნდა კონდეს ყველაფერი, რაც კავშირშია კანონთან.
ამიტომ წელს ამაზე უნდა იზრუნოს და მომავალ წლიდან უკვე მასთან ჩანს ის, რომ რაღაც ძალიან დიდ საჩუქარს მიიღებს ცხოვრებისგან. კი, კი. რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული ურთიერთობებთან, ფინანსებთან და ასე შემდეგ. უბრალოდ თავარი, რომ წელს ბევრი რაღაც უნდა მოაწესრიგოს ის, რაც აქამდე არ ქონდა მოწესრიგებული და განსაკუთრებით დოკუმენტებს, ფურცლებს და შეთანხმებებს მიაქციოს ძალიან დიდი ყურადღება. კი ბატონო, კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ. საღამშედობის. გამარჯობა თაკო, მე ვარ გოჩა. გამარჯობა გოჩა, ჩვენი ერთგული რადიო მსმენელი. როგორ ხარ და რა კითხვა გვაქვს აბა? ო, მაგალითად კითხვა მაქვს ზოგადი და წეც 88 05 05 ძალიან კი ბატონო. დიდი მადლობა. დროებით თქო. დროებით. ძალიან ისეთი შრომის მოყარე ადამიანი ჩანს თავის დაბადების თარიღით, რომელიც ძალიან ისე აქტიურად აზროვნებს, ცდილობს რომ ყველაფერში იპოვოს გამოსავალი, ცდილობს რომ ასე ვთქვათ, მოაგვაროს დაინახოს ახალი პერსპექტივები. წელს მისთვის არის ძალიან კარგი წელი იმისთვის, რომ გააფართოს საკუთარი კონტაქტები, რომლებიც დაეხმარებიან მას საქმის წარმატებით დამთავრებაში. ცოტა ერთი საფრთხილი მომენტია წელს, რომ საი რაღაც ცოტა ნეგატიური მუხტისკენ ეკაჩებიან კონკრეტული ადამიანები მას, უნდათ რომ სურთ რომ რაღაცა გააკეთებინონ, საი რაღაც ჩათრების მომენტები არის, თუმცა აუცილებელია რომ კარად იდგეთ და რაღაცა ის საკუთარი პოზიცია უფრო მეტად დაიცვათ და არაყვეთ ზედმეტად აი ამ რაღაც საეჭო შემოთავაზების, რომელიც წელს აუცილებლად იქნება. და სხვა მხრივ ძალიან შედეგიანი და ნაყოფიერი წელი შეიძლება ჰქონდეთ წელს. და კიდევ ერთი SMS და ვასრულებ ჩვენს გადაცემას. 17 ოქტომბერი 1986 წელი, მომავალი. 86. 6 მომავალი აინტერესებს. მომავალს რაც შეეხება, აქაც ისეთი გვიჩანს, რომ წელს შეიძლება შეიცვალოს მისი, ასე ვთქვათ, ბედისწერის გარკვეული მომენტები, რაც გულისხმობს ისე ქვეყნიდან გასვლა, სამსახურის სრულება, სახლის სრულება, გარდა ამისა ურთიერთობები. ცოტა დანაკარგები ექნება წელს, მაგრამ ახსოვდეს, რომ ეს დანაკარგები იმისთვის არის, რომ სივრცე განთავისუფლდეს და იქ რაღაც ახალმა და კარგმა დაისაკუთროს ადგილი, ამიტომ არ შეეშინდეს თუ წელს რამეს, ასე ვთქვათ, ზოგადად არ შეგვეშინდეს. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ხოშიშებს და ეთმობა. ნახეთ, არასწორი ფორმული, ვიყოთ გამბედავები, ვიყოთ წარმატებულები. არ შეგვეშინდეს, ჩვენში სხვა არ ვებრძვით. ჩვენ გვინდა, რომ ვიყოთ ყოველდღე უკეთესები. ამიტომ აქ ბრძოლა არ გვჭირდება, უბრალოდ აქცენტი დავსვათ, რომ ჩვენ ვართ ძლიერები. და გადავლახეთ ყველა ჩვენი შიში. გადავლახეთ ყველა შიში და ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი, ხო? კი, ჩვენ შეგვიძლია. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ ეთერში იყო გადაცემა გზაჯვარედინი, ყოველ 4 შაბათს რადიო არდაიდარდო წარმოგიდგენთ ჩვენს გადაცემას და როსთორია დღეს ჩვენს გადაცემას ესტომრა ფსიქოლოგი, ეზოთერიკოსი, ნუმეროლოგი ვენგო ლომთაძე. მადლობა კიდევ ერთხელ და ბედნიერი საღამოს და ბედნიერი დღეები. დიდი მადლობა.